სოფელ ცხოვრები ქალების ხმა, ეს არის პროექტი, რომელსაც არასამთავრობო ორგანიზაცია საორსა ბათუმის ამერიკულ კუთხესთან პარტნიორობით აჭარის რეგიონში ახორციელებს. რა მიზანს ემსახურება ეს პროექტი? რეგიონის რომელ მუნიციპალიტეტებს მოიცავს, ვის შეუძლია მასში მონაწილეობის მიღება? ამ და სხვა საინტერესო დეტალებს ჩვენ სტუმრებთან ერთად მიმოვიხილავთ. ლია ფუტკარაძე, არასამთავრობო ორგანიზაცია საორსას ხელმძღვანელი და მამუკა საფარიძე, ბათუმის ამერიკული კუთხის მენეჯერი იქნებიან ჩვენი სტუმრები. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ. ხელს არ შეგიშლით ლეპტოპი. მოკლედ სასიამოვნოა კიდევ ერთხელ თქვენთან სტუდიაში ერთად შევასტუმრობ. როგორც წინა ჯერზე ძალიან კარგი პროექტი შესახებ საუბრობდით, რომელსაც ძალიან კარგი სარგებელი მოაქვს ახალგაზრდებისთვის და არამხოლოდ ამჯერად ახალი პროექტის შესახებ უნდა ვისაუბროთ. მამუკა, ლიეთ დავიწყებთ მოკლედ თქვენით. სოფლად ცხოვრები ქალების ხმა, ასე ქვია ამ პროექტს. საინტერესო რა არის პროექტის მიზანი და რამდენად ისმის ქალების ხმა ზოგადად აჭარაში? აი ამ შესახებაც რომ გითხრათ 1-2 სიტყვა. კი ბატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის. სოფლად ცხოვრები ქალების ხმა კიდევ ერთხელ აღნიშნავს, ეს არის პროგრამა, რომელიც დაფინანსებულია ამერიკის საელჩოს მიერ და თანამშრომლობთ, როგორც რა აღნიშნა, ბათუმის ამერიკულ კუთხესთან ერთად, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა გვინდა გადავუხადოთ ჩვენს პარტნიორებს და ჩვენს დონორს. ეს არის პროგრამა, რომელიც მიზანმიმართულია სოფლად ცხოვრები 16-დან 25 წლის ჩათვლით დაუსაქმებელი გოგონათა და ქალების გაძლიერებისაკენ. გულისხმობთ შემდეგს, რომ ჩვენი პროგრამის ფარგლებში გვინდა აღნიშნული მიზნობრივი ჯგუფი გავაძლიეროთ, ისე რომ შეძლონ თავიანთი შესაძლებლობების და უნარების გამოყენება იმისათვის, რომ დასაქმდნენ ან მიიღონ ხელი თვით დასაქმებას. პროგრამა რამდენად ისმის ქალების ხმა, ბოლო კვლევებიც ხატყობს, რომ ყველაზე დაბალი პროცენტული მაჩვენებელი აჭარის რეგიონში იყო აღნიშნული, სოციალური ქალები ნაკლებად არიან ჩართულები სოციოეკონომიკურ ცხოვრებაში. შესაბამისად, მიზნობრივად ავიღეთ მაღალმთიანი აჭარა და მიზნობრივად ავიღეთ ის კონტინგენტი, რომელიც დაუსაქმებელია და რომელიც პოტენციურად მოსწავლე სტუდენტი, რომელიც უშუალოდ უნდა ჩაერთონ შემდგომში თავიანთი აკადემიური სასწავლო პროცესების დასრულების ან მიმდინარეობის დროს. უკვე საინტერესოა, რა ტიპის მხარდაჭერას მიიღებენ ქალები? იქნება ის ფინანსური კუთხით, მატერიალური კუთხით, ინფორმაციის თვალსაზრისით, შეუწყობთ ხელს მათ დასაქმებას, თქვათ, ადგილობრივ მუნიციპალიტეტში და ასე შემდეგ. და თქვენი მონაწილეობა როგორც ბათუმის ამერიკული კუთხის გამოიხატება? ძალიან მნიშვნელოვანი აღნიშნოთ ის, რომ ბათუმის ამერიკული კუთხესა ზოგადად ამერიკის საელჩოს საქართველოს გვესმის, რომ ახალგაზრდა გოგონებისა და ქალების გაძლიერება არ გულისხმობს მხოლოდ 8 მარტს მათთვის ქალთა დღის მიმოცვას და ვარდისან შოკოლადის ჩოკებას. ამიტომ ამ საკმაოდ წარმატებულ არასამთავრობო ორგანიზაციასთან, საორსასთან ერთად, რომთანაც უკვე მუშაობის გამოცდილება გვაქვს, გადავწყვიტეთ ახალგაზრდა გოგონებთან და ქალებთან ვიმუშაოთ იმგვარად, რომ მოხდეს მათი აქტიური ჩართვა სამოქალაქო ცხოვრებაში, ფინანსური წიგნერება ამაღლდეს მათი ამქალბატონების, ხელი შეუწყოთ იმაში, რომ დასაქმებისთვის საჭირო უნარები გამოიმუშაონ იმ სასწავლო მოდულის მეშვეობით, რასაც მათ საორსას გუნდი შესთავაზებს. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ბათუმის ამერიკული კუთხისა და საორსას ერთობლივი თანამშრომლობით ისინი გახდნენ მონაწილეები დასაქმების ფორუმის, მეწარმეობის ფორუმის, რათა ეს ქალბატონები დამსაქმებლებმა აღმოაჩინონ და თავის მხრივ ქალბატონებმა აღმოაჩინონ ის უნარები, რომლებიც რეალურად მათ აქვთ. შესაბამისად, ეს პროექტი არ იქნება ერთჯერადი, ასე რომ ვთქვა, და გრძელვადიან შედეგებსაც მოიაზრებს. პროექტები, რომელთაც ჩვენ გოგონებისთვის და ქალებისთვის გეგმავთ ხოლმე, არასოდეს არ არის ერთჯერადი და არასოდეს არ ხსურს იყოს პროექტი პროექტისთვის. ეს აუცილებლად უნდა იყოს გათვლილი გრძელვადიან პერსპექტივაზე, ისე რომ ამ შედეგების გაზომვა შეიძლებოდეს და რასაცა ხედავდეთ, რომ ეს არის ის პროექტები და ის ფორმატი, რაც საბოლოოდ წარმატების მომტანია ამ ქალბატონებისთვის. პროექტი დაბრუნდეთ ისევ და ისევ, საინტერესოა პრო სიგმებში რომ წავიდეთ, აი ამ შემდეგ აღწერაში, პროექტ აღწერაში ჩვენ ასეც გავიცანეთ, იქ იყო ისე ფინანსური განათლების მიღება, მეწარმეობის უნარების ჩამოყალიბება და ასე შემდეგ. კონკრეტულად როდესაც ისინი დაამთავრებენ ამ პროექტს, რამდენად შეიძლება რომ ფინანსური დამოუკიდებლობაც მოიპოვონ, აი მეწარმეობის კვირაულს უფრო დეტალურად? კი ბატონო, მოდით დაუბრუნდეთ ანუ თვითონ შინაარსობრივ კომპონენტს, რაც გვინდა რომ თქვენი მეშვეობითაც, ანუ ჩვენმა მიზნობრივმა ჯგუფმა, ქალებმა და გოგონებმა გაიგონ, არის შემდეგი, რომ 50 საათიანი სასწავლო პროგრამა შეიქმნა მათთვის. 5 სასწავლო მოდული გვექნება, ესე იგი პირველი, ეს არის
ფინანსური წიგნიერება, შრომის უფლებები, დასაქმების უნარები და დასაქმების შესაძლებლობები, სამოქალაქო აქტივობის როგორ ჩავერთოთ, აი ყველაზე კარგად გვინდა რომ ეს მესიჯი მივიტანოთ, როგორ გავხდეთ აქტიური მოქალაქე, ოღონდ პრაქტიკული მექანიზმების სწავლება გვინდა მათთვის, როგორ შევიმუშავოთ საბიჯო პროგრამები ისე რომ შევძლოთ ჩვენი ინიციატივის ასე ვთქვათ საბიჯო სხდომაზე გატანა და უკვე მუნიციპალიტეტს შევძლოთ რომ აი როცა ბიუჯეტი ბიუჯეტის დაგეგმარება მოხდება ჩვენი ინიციატივა გავიდეს და დაიფინანსონ ეს აღნიშნ პეტიციების მეშვეობით კი ბატონო საკმაოდ ადაპტირებული და ძალიან კარგი მეთოდი არის და ამას ანუ პრაქტიკაში ძალიან წარმატებით ადაპტირება მოახდინა პეტიციის მექანიზმა და ამავდროულად გვექნება სოციალური მედია ადვოკატირების სასწავლო მოდული, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. პროგრამის ფარგლებში მონაწილეები, 30 მონაწილე, რომელსაც შევარჩევთ ქედის შუა ხევისხულოს მუნიციპალიტეტიდან, შეძლებენ საინცო ჯგუფებში მუშაობით, თან წარმატებული საინცო ჯგუფები, რომლებიც იქნებიან, შეძლებენ უკვე მათთვის ყველაზე მნიშვნელოვან მწვავე პრობლემაზე მედია კამპანიების ჩატარებას. ანუ უშუალოდ ვასწავლით და უშუალოდ თვითონ შექმნიან ამ კამპანიას. ანიებს რაც ცალსახად უკვე შედეგი შეგვიძლია გავზომოთ რომ ამ ეს ქალი და გოგონები პირველ რიგში ღებულობენ ესე იგი ღებულობენ ცოდნას, ღებულობენ კომპეტენციებს და უნარებს იმისთვის რომ დასაქმებლისთვის საინტერესონი იყვნენ და თვით დასაქმებისთვის საინტერესო იდეები და შესაძლებლობები აღმოაჩინონ. შესაბამისად დასაქმების შესაძლებლობაში მეწარმეობა ერთ-ერთი მიმართულება, რომელსაც ასე ვთქვათ განვიხილავთ და გავდივართ მათთან ერთად. და საინტერესოა თუ იყო სანამ პროექტი დაიწყებოდა წინასწარი სახის კვლევა ან შეხვედრა მაგალითად სკოლებში მაგალითად უშუალოდ იმ ქალებთან რომელსაც ჭირდება სხვადასხვა სახის გაძლიერება და რაზე საუბრობდნენ ისინი რა არის მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი ამ შემთხვევაში და რა უშლის თქვათ ყველაზე მეტად ხელს იმაში რომ მათი ხმა ისმოდეს კი ბატონო ძალიან საინტერესო შეკითხვა სანამ პროგრამის ასე ვთქვათ იდეა დაიბადებოდა გარდა იმისა რომ ჩვენი ორგანიზაცია ცის ფარგლებში რა არის ესეთ კომპეტენციები და რა გამოცდილებაც გვაქვს გარდა ამისა ჩვენ ყოველდღე სისტემატურად ვეცნობთ კვლევებს რომელიც იყო სხვადასხვა ორგანიზაციების მიერ განხორციელდა და ამავდროულად ვეცნობთ უშუალოდ იმ პირებს თუ რა პროფესიული საჭიროებები გააჩნიათ და რამ შექმნა ის რომ ქალების ხმა ნაკლებად ისმის თქვა მაგალითად აჭარაში და გარდა იმისა რომ აქ შეიძლება იყოს ანუ ის სტერიოტიპები რომლებიც ჩვენს ქართულ რეალობაში არსებობს. არის კიდევ სხვა ის პროფესიული საჭიროების არ მიღება თავის დროზე, რაც სჭირდებოდა თქო კონკრეტულ ინდივიდს, ხო? ისე და ისე მივდივართ საგანმანათლებლო სისტემას. ან ისე და ისე მივდივართ, რომ ის 4 წელი თუ ვისწავლეთ, და ჩვენი მიზნობრივი ჯგუფი არის მოსწავლეთ, სტუდენტის და დიასახლისი ქალბატონებს და ანუ მუშაობა, ხო, დაუსაქმებელი, არაქტიური ქალბატონები, ხო? რა შეიძლება მოსწავლემ დაინახოს, რომ რა უნდა გავაკეთო იმისთვის, რომ გავხდე აქტიური მოქალაქე და აქტიური მოქალაქე მხოლოდ და მხოლოდ არნიშნავს, რომ შენ კონკრეტულად უშუალოდ მოდის, ვთქვათ, ადგილობრივ მართველობის ჩართულობაზე ზრუნავ, აქტიური მოქალაქე იმასაც ის რომ შენ ხარ შრომის უნარიანი, რომ შენ ხარ დასაქმებული, შენს ინდივიდუალ სივრცეში ქმნი იმღირებულებას, როგორიც არის ადამიანის გაძლიერება, ხო? და ადამიანებისთვის წარმატების მოტანდა. გვინდა რომ კონცეპტუალურად შევცვალოთ მათი ხედვა განათლების სისტემის მიმართ, გვინდა რომ სტუდენტებს უთხრათ რომ ახლავე უნდა დაიწყოთ თქვენ ამაზე ფიქრი და ახლა არის საჭირო რომ თქვენ გააქტიურდეთ, იმიტომ რომ რაღაც ეს შედეგი 5 წლის შემდგომ არ დაგვიდგეს და დიასახლის ქალბატონებს გვინდა უთხრათ რომ თქვენი შესაძლებლობები რომელიც თქვათ ვერ გამოიყენეთ თავის დროზე, ახლა გაზავთ ამ შესაძლებლობებს. ვინეთადგანაც პროგრამა როცა გამოვაცხადეთ, ძალიან ბევრი ზარი განხორციელდა უშუალოდ მუნიციპალიტეტ რომელიც გვეუბნებოდნენ რომ კი ვისწავლე აი მაგალითად ფარმაცევტობაზე ვისწავლე, მაგრამ ვარ დაუსაქმებელი, ხო? და ანუ გარდა იმისა, რომ არის რაღაც სტერიოტიპები, გარდა იმისა, რომ იქ არის რაღაც პირად სოფხედველობა, რომელიც ვთქვათ ოჯახური, ხო, პროფესიული ორიენტაციაც არის დიდი პრობლემა და რაღაც კომპლექსურად გვინდა რომ შევცვალოთ ეს დამოკიდებულება, რაც აქვთ და გახდნენ უფრო და უფრო ძლიერები, რომ კიდევ აღნიშნავ, მაინც განსაკუთრებით მინდა რომ ეს მესიჯი წავიდეს ოჯახების აჯახების მიმართ რომ ეკონომიკური სარგებელი რომელსაც ოჯახი ღებულობს ხოლმე არ უნდა მოდიოდეს ხო აი მამაკაცისაგან რომელსაც ხშირ შემთხვევაში ასე აღვიქვამთ ჩვენ საქართველოს ეს სარგებელი და მოდიოდეს ქალბატონებისგანაც და გვინდა რომ ეს უფრო და უფრო დავანახოთ პრაქტიკულად. დიახ, თქვენ თვით ასე სოციალური მედიის კომპონენტზეც ისაუბრეთ, აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ მამაკო დღეს თქვენთან ამერიკულ კუთხეში საინტერესო პრეზენტაციები იყო თორთების 3D ტექნოლოგიებს და თანამედროვე ტექნოლოგიებს ამის შესახებაც რომ გითხრათ რამდენიმე სიტყვით თუ შეიძლება. კი და ამავე
მით გავაგრძელებ იმის აუბარს იმის შესახებ თუ გარდა ფინანსური კონტრიბუციის არ ამხრივ არის ამერიკული კუთხე ჩართული აღნიშნულ პროექტში. დღეს განხორციელებული პროექტი ჩვენთან იმანა ეს გახდათ ვირტუალიზაცია 3D ანუ სამგანზომილებიანი ტექნოლოგიების გამოფენა მოაწყეს ჩვენმა ახალგაზრდებმა. ამ ახალგაზრდების ნაწილი არიან ახალგაზრდები არა ბათუმიდან, არამედ რაიონებიდან. თქვენ საუბრობთ იმ კლევებზე, რომლებიც ნათლად აჩვენებს საჭიროებას თუ რატომ უნდა მივიდეთ ქალებთან ან ახალგაზრდა გოგონებთან, რომლებიც ცხოვრობენ რეგიონებში. ჩვენი პირადი დაკვირვება გვაქვს ამერიკული კუთხით. ჩვენ გასვით ექსკურსიებზე, ჩვენს გასულ ღონისძიებებზე ვხედავთ, რომ განსაკუთრებით ახალგაზრდა გოგონები, რომლებიც იქ ცხოვრობენ, საჭიროებენ ბევრ ახალ რესურსს. ჩვენი დღევანდელი პროექტი 3D ვირტუალიზაცია ზუსტად ამის ნათელი მაგალითიან, რომ მათთან ასვლის და შესაბამისი რესურსის მიტანით ისინი აქტიურდებიან, ახალი უნარების აღმოჩენას შეძლებენ და რაც თავარა შემდეგ აგრძელებენ ჩვენთან თანამშრომლობას. ამ კონკრეტული პროექტის ფარგლებში და ჩვენ ამის პრაქტიკა უკვე გვაქვს, ჩვენ ახალგაზრდა წარმატებულ გოგონებს პირდებით შემდეგ პრაქტიკებს ან სტაჟირებას ამერიკულ კუთხეში და რაც ყველაზე მთავარია, იმ იდეების განხორციელებაში დაвихმარებით, რაც მათ ექნება თავიანთ რაიონებში, ეს იქნება ფინანსური კონტრიბუცია, ამერიკული კუთხის აკადემიური თუ ინტელექტუალური რესურსები. ამ ყველაფერს საჭიროა, რომ ისინი ჩაერთონ ამ პროექტში, შეგვიძლია და დაეგეთ. უკვე შეგვიძლია გადავიდეთ ეს ტექნიკურ დეტალებზე და უთხრათ, სად უნდა იპოვონ ინფორმაცია პირველ რიგში ამ ყველაფრის შესახებ და როგორ უნდა გახდნენ პროექტის მონაწილე. კი ბატონო, ესე იგი, სპეციალურ შემოშავებ ელექტრონული ასე განაცხადი, ხელმისაწვდომია საურსოს და ბათუმის ამერკუთხის Facebook გვერდებზე, თუმცა ამაზრულად მუნიციპალიტეტის, სამივე მუნიციპალიტეტის Facebook გვერდებზე განთავსებულია, ქალთა ოთახების ცალკეულ Facebook გვერდებზე განთავსებულია ეს ინფორმაცია. განაცხადი უნდა იყოს სრულყოფილი, განაცხადში არის ისეთი კრიტერიუმები უკვე გადასმული, სადაც მათ უწევთ ესეების დაწერა, იმისათვის რომ ყველაზე მოტივირებული, ყველაზე მომდომებული, ასე ვთქვათ, ქალებს და გოგონებს ჩართვა გვინდა, ვინედა რადგანაც 50 საათი სასწავლო პროგრამა მოითხოვს აქტიურ ჩართულობას და ძირითადად ჩვენი პრინციპი სასწავლო პროცესში არის 80% თამაში სწავლა. თამაში გულისხმობს, რომ პროფესიული აქტივობები, დავალები და სავარჯიშები საკმაოდ ბევრია. შესაბამისად, მზაობა უნდა იყოს საამისო, შეირჩევა 30 ქალი და გოგონა, ანუ 10-10 თითოეული მუნიციპალიტეტიდან. ბოლო ვადა განაცხადის შემოტანის გაყოფა 11 მარტი საღამოს 6 საათისთვის უკვე შესაძლებლობა აქვს, რომ თავიანი განაცხადები შემოიტანო. მოკლედ აქტიურად და გამოგზავნეთ აპლიკაციას. დანატევებს გისურვებთ, რა თქმა უნდა, და იმედია მივიღებთ ამ პროექტის შემდეგ ჩვენ ახალ ისეთ ქალებს, რომლებიც იქნებიან ფინანსურად დამოუკიდებლები და ძალიან კარგ და პოზიტიურ ცვლილებებს განახორციელებენ როგორც რეგიონში, ასევე ჩვენ ქვეყანაში. ამოდოთ, ვახსენებ, თუ შესაძლებელია, რომ ხვალ გვაქვს შუახევის მუნიციპალიტეტში საინფორმაციო შეხვედრა, ჩვენ ავდივართ უშუალოდ იქვე საუბრებით პროექტის შინაარსზე. ხვალ შუახევის მუნიციპალიტეტში გამგეობაში გვექნება 3 საათზე საინფორმაციო შეხვედრა და ხულოში უკვე 21 მარტს 1 საათზე გვექნება გამგეობაში შეხვედრა, სადაც შევძოთ უშუალოდ მოვიდნენ და გაგვესაუბრონ და უშუალოდ მივეწოდოთ ადგილზე ინფორმაცია. მადლობა თქვენ პროექტზე საუბრისთვის. ლია ფუტკარაძე, არის სამთავრობო ორგანიზაცია საურსას ხელმძღვანელი და მამუკა საფარიძე, ბათუმის ამერიკული კუთხის მენეჯერი იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები. მადლობა თქვენ.